ქვენიც. ველიმე გამოფენას ვაწყობ და გარდა ამისა ის რაც ჩვენ სამეგობრო დაბრუნება დღეს ვესტუმრეთ კოლეჯ მერმის, სადაც ერთდროულად ტარდებოდა როგორც კურსდამთავრებულთა კოლეჯის დამთავრების ცერემონია, ასევე ახალ სტუდენტთა რეგისტრაცია. ბწყინვალე კოლეჯია, სადაც ყველა პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ სტუდენტებმა ისწავლონ ძალიან კარგად და დარწმუნებული ვარ, რომ კურსდამთავრებულები ძალიან კარგად დასაქმდებიან და მინდა ყველა მათგანს უსურვო დიდი წარმატებები. სკოლის დამთავრების მერე გადავწყვიტე მოსულიყავ პროფესიულ კოლეჯ მერმისში და დავეუფლო პროფესია ტურ ოპერატორზე. მეგობარმა მირჩია, რომ კარგად დასწავლიან და ხარისხიანად და იმედი მაქვს სწავლის დამთავრების შემდეგ კარგად დავსაქმდები.